საქართველოს კულტურისა და ძეგლთა დაცვის მინისტრის ოფიციალური ვიზიტი ვილნიუსში დასრულდა. გურამ ოდიშარია ლიტვის კულტურის მინისტრის მიწვევით იმყოფებოდა. ერთობლივი სამომავლო პროექტების დაგეგმვა და თანამშრომლობის გამყარება იყო შეხვედრის მთავარი თემა. ოდიშარია ლიტველ კოლეგასთან ერთად ისტორიულ ქალაქ თრაკაიში საქართველოს დამოუკიდებლობის დღისადმი მიძღვნილ ღონისძიებასაც დაესწრო. ამ შეხვედრაზე ჩვენ დავგეგმეთ მომავალი ურთიერთთანამშრომლობა კინოცენტრების. ჩვენს კინოცენტრს აქვს 6-7 წლის ისტორია უკვე, ხოლო მათი არის ახალგაზრდა 2 წლის და იყო საუბარი იმ კინოფილმზე, რომელიც ჩვენ და ესტონელებმა ერთად დავაფინანსეთ და იყო საუბარი ასევე იმ კონტურებზე, რომელიც შეიძლება ჩვენ მომავალ წელს გადавიღოთ ერთობლივი ფილმი. Дружбе между народов. ხალხებს შორის მეგობრული ურთიერთობისთვის მთავარია კულტურა. როდესაც ჩვენ კულტურული ურთიერთობები გაგვაჩნია, ეკონომიკური და პოლიტიკური საქმეებიც წარმატებით განხორციელდება. კმაყოფილი ვარ შეხვედრით და მჯერა რომ ამ ორ ქვეყანას ერთად დიდი მომავალი აქვს. ეს.